Ანეკდოტი რადიო მაესტროს ეთერში. ოცნებას ეკითხებიან. არჩევნებზე კობან არჩევაშვილი რატომ წარადგინეთ? ის ხომ შევარნაძის დროინდელი ჩინოვნიკი იყო? აბა რა გვექნა? კვეკაი ხალხო. კი გვინდოდა უფრო გამოცდილი კადრი, მაგრამ ჟავანაძის დროინდელი ჩინოვნიკები ცოცხლები აღარ არიან უკვეო. კალაძეს ეკითხებიან. რა ხდება კახი? შენ რატომ არ იყრი კენჭს იმერეთში? რაიმე უთანხმოება ხომ არ გაქვსო? არა, რას ამბობთ? უბრალოდ საზარდულის პუნქტი გამეჭიმა და მე მგონი ამ არჩევნებს გამოვტოვებო. ბატონო პრეზიდენტო, ძალიან გადატვირთული გრაფიკით მიდის ალბათ თქვენი მოღვაწეობა. აგერ ისე დაღიხართ, რომ სლოვენიაში სკამიც კი გაგიხსნიათ, რომ ცოტა დაგესვენათ. ცოტა თავს მოუბრუნდით, გთხოვთ. ხოდა თუ ძალიან გადაიღლებით, იქნებ მეზობელ ხორვატიაში ჩახვიდეთ საღამოს და მეგობრობის ლოგინიც გახსნათ. მაგრამ გამოიძინებდით, თორე ცოდვა ხართ, ამდენი საქმე გაყრიათ თავზე. ერდოღანს ეკითხებიან. მოიცა, ვიღაცები ამბობენ, რომ გადატრიალება შენი ჩალიჩეო თურქეთში. ოჰ, აბა რა მექნა, სხვა გზა არ იყო. თორემ ეგ ჯარი ისე გათავხედდა, რომ ქართველობას მართნევდა უკვეო. ანეკდოტი რადიო მაესტროს ეთერში.